თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში ლექციებს 21 ცნობილი პროფესორი წაიკითხავს. უცხოეთის წამყვანი სასწავლებლების სპეციალისტებს დღეს განათლების მინისტრი შეხვდა. კლინიცისტი პროფესორები ამერიკიდან, ბრიტანეთიდან და იტალიიდან სრულად უსასყიდლოდ საუნივერსიტეტო კლინიკებში კონსულტაციებს და ოპერაციებს ჩაატარებენ. ეს პროგრამა ხორციელდება საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით, განათლების და მეცნიერების სამინისტრო მთლიანად აფინანსებს ამ პროგრამას, რომლის პარალელში ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტებიდან ჩამოდიან პროფესორები. დღეს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში იწყება სწავლების მეორე სემესტრი და პირველივე დღიდან სამედიცინო უნივერსიტეტში 21 პროფესორი სოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან დაიწყებს სტუდენტებთან მუშაობას.